ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობები ოზურგეთის დრამატულ თეატრში ნოდარ დუმბაძის მეხუთე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში იმყოფებოდნენ. რეჟისორმა პეტრე ჩარგეიშვილმა ნოდარ დუმბაძის „მე ვხედავ მზეს“ დადგა. ქართული თეატრისთვის ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებებს განსაკუთრებული ღირებულება აქვს, რადგან თეატრალების შეფასებით მისი ნაწარმოების დადგმა სირთულეებთან ერთად სიამოვნების მიმნიჭებელია. ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო დრამატული თეატრის სპექტაკლი „მე ვხედავ მზეს“. სპექტაკლმა ჩაიარა შესანიშნავად, ანშლაგით. მადლობა მსახიობებს, მადლობა მაყურებელს, მადლობა ოზურგეთის თეატრის ხელმძღვანელობას, ბათუმის თეატრის ხელმძღვანელობას და მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სპექტაკლის შექმნაში. წარმატებით გასრულდა ფესტივალის მეორე დღე. ფესტივალი გაიხსნა გუშინ რუსთაველის ეროვნული თეატრის სპექტაკლით და როგორც ჩვენი დიდი მეგობრობა ბათუმის თეატრი მეორე დღე მიეძღვნა ბათუმის თეატრს, ასევე დღეს ისრაელიდან მყავდა შესანიშნავი თეატრი მცირე სცენაზე. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება 21 სპექტაკლი, მათ შორის 6 სპექტაკლი უცხოური დასების შესრულებით, 15 სპექტაკლი არის ქართული დასები.